PMG. Zagavlena აქვს ელექტროენერგიის ტარიფზე ახალ ჰიდროელექტროსადგურებს და რას გეგმავს სახელმწიფო იმისთვის, რომ მსხვილი მომხმარებლების მოთხოვნა ენერგიის წყაროებზე რიგით მომხმარებლებს თვირთად არ დააწვეს. ეს თემა ერთ-ერთ განხილვისაგანი იყო კონფერენციაზე, რომელიც ენერგეტიკაში არსებულ გამოწვევებს დაეთმო. ღონისძიება პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის წევრების ინიციატივით გაიმართა. Temaze saubars David Jalgone ganagzobs David gamorcheba. Mogesalmebit tsels elektroenergiis bazarze tsulebebi igegmeba radgan kidev darchnen skhuli momkhmareblebi romlebits mimbinare tslis pirveli maisi shemdeg tavisupal bazarze ar gasulan miukhadavod imisa rom es dagegmili iqo. Shesabamisat semeksats elektroenergiis samokhmareblo tarifi am skhuli sazarmoebis faktoris gamoklebdit khonda datsulili. Amdom rogorc semekis samjdomare chventan saubrisa satskhadebs tu es momkhmareblebi ar gavlen komisiis regulirebis arealidan mashin elektroenergiis tarifi ის გადახედვა წელს ისევ საჭირო იქნება მიუხედავად იმისა, რომ სემეგმა ტარიფის სამწლიანი პერიოდი დაიანგარიშა. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, კანონპროექტი უახლოეს მომავალში გადაეგზავნება პარლამენტს. ეტაპობრივად სხვილი მომხმარებლები გამოვლენ თავისუფალ ბაზარზე და შეძლებენ, რომ შეიძინონ ელექტროენერგია არა მარტო საქართველოში, არამედ იმპორტირებული ელექტროენერგია მოიხმარონ, რაც მათ აძლევს მეტ შესაძლებლობას, ასევე უფრო ოპტიმალური ელექტროენერგია უფრო ოპტიმალურ პირობებში მიიღონ და ამავდროულად მოსახლეობასაც ნაკლებად დააწყება ეს სხვილი მომხმარებლები და ეს არის გარკვეული პრევენცია იმისა, რომ უახლოეს პერიოდში ფასები იქნება შედარებით სტაბილური. ბაზრის გახსნა გაგრძელდება და ასე ვთქვათ, შემდეგი ტალღა განხორციელდება გარკვეული მომხმარებლების თავისუფალ ბაზარზე გასვლის მიმართულებით. რამდენი იქნება, რა კრიტერიუმები იქნება შერჩეული აი ამ გასვლის გამო, ეს არის სამუშაო პროცესი, თუმცა ამ ეტაპზე საუბარია 5 მილიონზე მეტი მომხმარების მქონე საწარმოებზე. წინააღმდეგ შემთხვევაში არ გამორიცხავ, რომ საჭირო გახდეს სამომხმარებლო ტარიფის კიდევ ერთხელ გადახედვა, ვინაიდან ის მოცემულობა, რომელზე დაყრდნობითაც ჩვენ დავთვალეთ მაშინ ტარიფები შეიცვალა. ელექტროენერგიის ბაზარზე ცვლილებებისთვის კანონპროექტს, რომელიც მთავრობა პარლამენტში წარადგენს, დაუჭერს თუ არა მხარს საპარლამენტო უმრავლესობა, ამ ეტაპზე უცნობია, რადგან დეპუტატები ბაზრის გახსნის პროცესში გარკვეულ რისკებსა და სირთულეებს ხედავენ. სირთულეებს გულისხმობ იმას, რომ როდესაც დეფიციტური არის ბაზარი, ესე იგი ყველა ცდილობს, რომ მალე რაც შეიძლება ნახოს მომწოდებელი, იაფფასიანი მომწოდებელი და ვინც ამას ვერ მოასწრებს, ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩადგება. იზოლებული ხდება, რომ ქვეყნიდან გავიდეს და თქვა თან რუსეთიდან ან აზერბაიჯანიდან იყიდა. ეხლა ეს მეზობელი სახელმწიფოების ენერგოსისტემები რო ხედავენ აქ ესეთი მდგომარეობა, თავისთავად ცხადია ფასებსაც ისეთ შემოგთავაზებენ, რომ იზოლებული ხარ მაინც იყიდო, სულ ისე რო არ დარჩე და საკმაოდ, ნუ ერთ სიტყვით არის პრობლემები. ვერ ვიტყოდი, რომ ეს გადაწყვეტილება ეხლა უპროცენტოდ დადებითი გადაწყვეტილებაა, ჩვენ ამაზე ვიმჩნევთ. და დღევანდელი სხომაც სწორედ მას ეცნობა, რომ აქ გამოიკვეთა ის ძირითადი თემები, რადგან უკვე უფრო დეტალური მსჯელობა არის საჭირო ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად. კანონპროექტზე მუშაობის პროცესი საკმაოდ გაიწელა, იმიტომ რომ ძალიან მოცულობითი და დიდი დოკუმენტი გამოდის, საკითხების რაოდენობიდან გამომდინარე, რომელიც მასში არის გათვალისწინებული ტარიფები, აქ ერთ-ერთი თემაა. და ამასთან დაკავშირებით, რაც მე შემიძლია გითხრათ, რომ ცალსახა ჩამოყალიბებული ჯერჯერობით პოზიტიურად არ ავარტ. ელექტროენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაცია არ არის ერთადერთი ფაქტორი, რომელიც ამომხმარებლო ტარიფზე გავლენას ახდენს. როგორც გახსოვთ, რამდენიმე დღის წინ მსოფლიო ბანკის დასკვნა გახდა ცნობილი, რომელიც სწორედ ტარიფებთან დაკავშირებით ინვესტორებსა და სახელმწიფო შორის გაფორმებულ მემორანდუმებს და ამ ხელშეკრულებების ამომხმარებლო ტარიფზე წნეხს ეხება. ეს ანგარიში ორგანიზაცია მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის შეისწავლა, რომლის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ჯერჯერობით განგაში საფუძველი არ არის, რადგან ის დაშვებები, რასაც მსოფლიო ბანკი ეყრდნობა, თუ რა შემთხვევაში გაძვირდება მოსახლეობისთვის ელექტროენერგია, დღევანდელი გადმოსახედით არარეალისტურია, თუმცა მურმა მარგულაშვილი აღნიშნავს, რომ მემორანდუმების პრაქტიკა ენერგეტიკის დარგსა და ეკონომიკას შორის კავშირს არ უყვევს. განგაში სატეხო ახლა საჭირო არ არის, არის საჭირო მუშაობა. ეს რაც იწერა, ეს არის კონკრეტული ერთი სცენარი, რომელიც გარკვეულ არარეალის დღევანდელი გადასახედიდან არასაკმარისად რეალისტურ დაშვებებს ეხება და თუ კი რაღაცები მოხდება, როგორც იწერა, რაც რეალურად ალბათ ვერ მოხდება, მაშინ აიწევა იმ დონემდე. ეს დაშვება არის ის, რომ ყველა ჰიდროელექტროსადგური, რომელიც დაგეგმილი მემორანდუმებით არის გათვალისწინებული, აშენდეს თავის დროზე და პლუს ვერ გაიყიდოს ჰიდროელექტროსადგურების ელექტროენერგია, ან გაიყიდოს გარკვეულ შედარებით მცირე ფასად.
რაშემ თხოვაში არ ექნება გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებებს ტარიფებზე გავლენა, ეს კითხვა ჩვენ ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს დავუსვით, მოუსმინოთ ნათია თურნავას. Ის ნაწილი სადგურების, რომელიც განსავითარებლად აუცილებელია გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებები ყველა რისკის გათვალისწინებით და თქვათ ინვესტორების ინტერესების გათვალისწინებით, ეს აღარ დააწყება ძიმე ტვირთად მხოლოდ საქართველოს ბაზარს, ეს ელექტროენერგია დაბალანსდება უფრო იაფიანი წყაროებით და შეერევა, ასე ვთქვათ, ერთმანეთში ამ ღია ბაზარზე და შესაბამისად მოხდება ტარიფების ოპტიმიზაცია. შეგახსენებთ, რომ მთავრობასთან ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებების გაფორმების პრაქტიკა გასულ წელს შეწყდა ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციით მოხდა, რადგან ორგანიზაციამ ფისკალური რისკები და ამ კუთხით არსებული საფრთხეები შეაფასა. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო ბანკის დასკვნაც მემორანდუმების ტარიფებზე გავლენასთან დაკავშირებით შინაარსობრივად ჩვენთვის ახალი არ არის. ბექა, მადლობა დათო ჯავაღონიას.